თუ ეს მოხდა გუშინ 6 საათზე, საღამოს სახლში მუშაობდა ცირა ცაცუა, თხილს კრებდა თავის ეზოში, 6 ნიღბიანი დაადგა, ჩვენი ინფორმაციით გაიტაცეს და რაღაც თანხას თხოვენ, ეს ვიცი, ჯერჯერობით. თანხა რაც გაიჟღერა არის 30,000 ამერიკული დოლარი. ხშირი ახლა ცოტა დიდი ხანი არ ყოფილა, მაგრამ ალბათ ამ თხილთან დაკავშირებით ჩვენი ვარაუდით კიდევ იქნება.